Da, ჩვენ ვაგრძელებთ ფოტოგრაფიის ხაზს. Ის რა არის რაღაცა წამის გაჩერება, ასოცირდება ჩემთვის რაღაცა ჯადოსნურ მოვლენასთან, ხო? Და მით უმეტეს ჯადოსნური ხდება. Ეს ყველაფერი, როდესაც ეს კამერა ნათელა გრიგალაშვილს უჭირავს ხელში, ჩემი აზრით. Და ჩვენ შესანიშნავი სტუმარი ყავს დღეს და მასთან ერთად ვისაუბრებთ უკვე ფოტოგრაფიაზე, ნათელა გრიგალაშვილი ფოტოგრაფი, ჩემთვის ძალიან საყვარელია. Მოემართება ჩვენი სტუდიისკენ და უკვე მასთან ერთად განვაგრძოთ საუბარს. Ჩვენ გადავიჩნდეთ ნათელას. Მოგესალმები. Ძალიან გვიხარია ყოველთვის. Თქვენი სტუმრობა. Მადლობა. კი, კი, კი. Მე დღეს დილას ვამოვიდა, რომ შემოვა და შეუნდა შემოვის ხო, იმიტომ რომ თქვენი ძალიან დიდი თაყვანისმცემლები და ყველა და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ტელემაყურებელიც. Ნაცალა, მოდით დავიწყოთ პირველ რიგში თქვენ როგორ დაიწყეთ თქვენი შემოქმედება. Მე როგორც მახსოვს თქვენი ინტერვიუდან, თქვენ ამბობდით, რომ თქვენი სოფლის გადაღებით დაიწყეთ, ხო? Ამ სფეროში მოღვაწეობა, ასე ვთქვათ, და ხშირად ფოტოგრაფები თაგვეთით, ხო? ხშირად ფოტოგრაფები ამბობენ ხოლმე, რომ იმათ უჭირთ იმ ადგილის ახლებურად დანახვა, სადაც ისინი გაიზარდნენ, მაგრამ თქვენ შემთხვევაში იყო სხვანაირად ეს ყველაფერი და საინტერესოა რა აღმოაჩინეთ თავიდან. Პირველ რიგში გამიხარდა, რომ ჩემი სოფლის სახელი გახსოვთ და ყველას ახსოვს. Და ყველას ერიმება, იმიტომ რომ ყველას გონია რომ ბევრი თაგვებია და ამიტომ ქვია. Ზეგმარი ეს არის უკვე დადებითი განწყობა. Მე დავიწყე მართლაც მხოლოდ ქალაქში ვიყავ უკვე ჩამოსული. Და იმიტომ დავიწყე გადაღება, რომ მუდმივად მენატრებოდა ჩემი სოფელი. Და მთელი ცხოვრება, ანუ რაც ვიღებ ფოტოკამერით, სულ ვიღებ ჩემ სოფელს. Და შემიძლია ის თქვა, რომ უკვე მთელი პროექტი გამოვიდა ესეთ ჩემი სოფლის, სადაც კარგად ჩანს სწორედ ის 30 წელი, რასაც მე ვიღებ ჩემ სოფელს, რაც კარგად აისახება ის გზა, რაც თუ ის მოვლენები, რაც ხდებოდა მთელ ქვეყანაში ჩემ სოფელსაც. ის ჩემი სოფელი, რომელიც მაშინ დავიწყე გადაღება, იყო ხალხმრავალი, მიუხედავად ისა, რომ პატარა სოფელი იყო, ცხოვრებაც სხვანაირად დუხდა, დღეს გახდა დაცლილი თითქმის, რაღაცნაირა მიტოვებულიც, რაღაცნაირ მიუხედავად იმისა, რომ არ არის შორი და ეს პროცესები მოხდა და მართლაც ძალიან უცნაურია ხოლმე მეჩვენება, რომ ჩემი სოფლიდან ხალხი წავიდა უკვე უცხოეთშიც კი სამუშაოდ, რაც ცოტა ისეთია. ძალიან დასაწყვეტია და სევდიანი, აი როდესაც ჩავდივარ ხოლმე და მე ხშირად დავდივარ ისე, შეიძლება უბანში ისე გაიარო, ერთი ადამიანიც კი ვეღარ შეგხვდეს. ხოლმე სხვათა შორის მე როცა თქვენს ინტერვიუს მოუსმენთ, ძალიან საინტერესო რაღაც აღმოაჩინეთ. ჩემს იმ ხელაში დაბეჭდილო მოეხდინა ორმა რამემ. ერთი იყო პირველი ის, რომ თქვენ ამბობთ, რომ თუ თქვენი პროფესია გიყვართ და ჩათვალეთ, რომ ცხოვრებაში არ გიმუშავიათ და მართლა მახსენდება მონაკვეთ ჩემი ცხოვრების, როცა მართლა იმ ხელა დოზით ყოფილვარ შეყვარებული ჩემ პროფესიაში, რომ არ მქონია მაგის განცდა. Და ძალიან კარგია ეგ. Და მეორე საკითხია, ამბობთ ესეთ რამეს, რომ სანამ მე არასდროს არ მომდომებია მაგალითად ფოტოს გადაღება, ალბათ იმიტომ, რომ არ მომდომებია რაღაც ამბის თხრობა და ამბის მოყოლა. სანამ ღილაკს დააჭერს ფოტოგრაფი ხელს, უნდა იცოდეს რისთვის აკეთებს ამას. დარწმუნებული ვარ, ჩვენ მაყურებელსაც ახლა ძალიან ბევრი არსებობს, ვისაც უყვარს ფოტოაპარატი, ყიდულობენ ფოტოებს, მერე მიდიან რაღაც ლამაზ ხედებს, იღებენ ლამაზ ფოტოებს. თქვენი აზრი და თქვენი დამოკიდებულება როგორია ფოტოგრაფი, რომელიც კამერას აიღებს ხელში, მას უნდა ქონდეს თუ არა განსაზღვრული ის ამბავი, რისი თხრობაც უნდა, როგორც თქვენ შემთხვევაში მოხდა მაგალითად, საიდანაც დაიწყეთ. იცით როგორ, თქვენ შემთხვევაში რა არის ის ამბავი მაგალითად, თუ იცვლება ეს? იცით, რამბები იცვლება რა თქმა უნდა, თუმცა მე მაინც ვფიქრობ ხოლმე, იმიტომ რომ მე მოსწავლეებიც ყავს, ბევრი სტუდენტებიც და ხშირად არის ხოლმე მეუბნები, რომ მართლაც ასე უნდა იყოს, ვიცით, აჭერთიც რილაქს უნდა იცოდე რატო იღებ, ანუ სათქმელიც უნდა გქონდეს, თუმცა არის ოდესაც ადამიანები, ეს თავისუფალია ყველა ადამიანი, საერთოდ ფოტომოყვარულები განსაკუთრებით, ყოველთვის რაღაცნაირა შურს ხოლმე, იმიტომ რომ სრულიად თავისუფალია ის ადამიანი, იღებს იმიტომ რომ იმას, რაც მას სიამოვნებს. აი როდესაც კითხვა დგება, რატო ვიღებ, რისთვის ვიღებ, რა მინდა მიზანი ფოტოგრაფიაში, აი ამ შემთხვევაში შეიძლება უფრო უკვე დავიწყოთ იმაზე ფიქრი, რატო ვიღებ აი ამ ფოტოს და რისი თქმა მინდა ამით. აი როდესაც თვითონვე უჩნდებათ ეს ასეთი კითხვები. ჩემ შემთხვევაში მე ყოველთვის
გეგმავთ წინასწარ, ანუ განსაზღვრულ პროექტებს, რაზეც ვიწყებ მუშაობას. Მე ვერ ვიტყურე ყოველ დღეილით, რომ გავდივარ, მაგალითად თბილისში ფოტოაპარატი დამაქვს. Მართლა არ არის. Თუ შეიძლება თქვენ თქვით, რომ რაღაცა ერთი ფოტო ცალკე ამოგლეჯილია, ჩემთვის თუ რაღაც კოლექცია არ არის და ამბავს არ ყובה, ძალიან მიჭირს ეს ცალკეულად რაღაცის დანახვა. ეს მისი თხრობა. ეს რაღაცა ალბათ სხვადასხვა ამბების თხრობა. კი, რა თქმა უნდა, ასე წელი. Და თქვენ ამბობთ, გავწერათ, რომ თავი თქვენთვის არის ადამიანი, მისი გარემო, მისი, რა თქმა უნდა, ეს თქვენი პორტრეტებში ძალიან კარგად ჩანს, როგორც აღნიშნე უკვე რაღაცა საოცარ აი საოცარ ემოციას ვიღებ თქვენ პორტრეტებს, როდესაც უყურებ, იმიტომ რომ მე ვერ ვგძნობ მაგ დროს, რომ ჩემს და აი ამ ადამიანებს, ამ ბავშვებს შორის კიდე ვიღაცა არის. აი აბსოლუტური განცდამაქ, რომ აი ამ წუთში მე ამ ადამიანებს აი ესე თვალებში უყურებ და მათ ბუნებას ვხედავ, ვგრძნობ მათ სევდას თუ მათ სიხარულს. მე მგონია, რომ ყველაზე რთული აი სწორედ ამ ბარიერის მოხსნა თვითონ უშუალოდ იმ ადამიანებთან მიმართებაში, ვისაც თქვენ ამ პორტრეტებს უღებ და როგორ ახერხებთ იმას, რომ ჩემთვის მაყურებლისთვის აბსოლუტურად მავიწყდება, რომ შუაში კიდე ნათელა გრიგალაშვილი ფოტოაპარატით დგას და მგონია, რომ მე უბრალოდ მათთან უშუალო კომუნიკაციაში. აი ამ ბარიერს როგორ ანგრევთ? ვერ გეტყვით, იცით რა. როგორ შედიხართ მათთან? ისე დიდი მადლობა ასეთი შეფასებისთვის, იმიტომ რომ მე ჩემთვის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რას განიცდის თვითონ, რას პოულობს თითოეული ადამიანი და მათი მოსაზრება ხომ. ვერ გეტყვით, იცით რა შეესაქ? მე ცოტა რთულია მართლა ჩემთვის ამ კითხვაზე პასუხისგაცემა. მე ერთადერთი ჩემი დამოკიდებულება არის ის, რომ გარემო და იმ ადამიანები, სადაც მე შევდივარ და ვიღებ, ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე არ ზედაპირულად ვერ უყურებ ამას და რაღაცნაირად ნაწილი ვხდები და მე ყოველთვის ვამბობ, რომ აი მიყვარდება ის ადგილი და სულ მინდა რომ უკან დაუბრუნდე ის ადამიანები, ნახო ისე ის განვიცადო თავიდან. ანუ ჩემზე თვითონ ის ადამიანები ახდენენ გარკვეულად დიდ გავლენას. თქვენ დგავთ ამას თუ უმეტესად ეს არის აი რაღაც? იცით რა არის? არის მომენტი, როდესაც აი დადგმულს რას ვეძახით? ვეძახით იმას, როცა ხო ადამიანს თუ შეიძლება რომ გადაუხო პორტრეტი ან იმ გარემოში შევიდე მაგალითად, მაგრამ ძირითადად მე ვარ აი რაც უფრო დიდ დროს ვატარებ იმ გარემოში, ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუ ფოტოგრაფისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია და თქვენ მახსოვს ყვებოდით, რომ თქვენთვის მნიშვნელოვანი პროცესი არის, როდესაც აირჩევთ თქვა რეგიონს, სადაც უნდა გადაიღოთ, იქ ჩადიხართ, ჯერ იცნობთ იქ იმ ადამიანებს, მოსახლეობას, ვინც იქ ცხოვრობს და შემდეგ იწყებთ უკვე გადაღებას. აი რამდენად მნიშვნელოვანია ეს პროცესი, რომ გქონდეთ აი ეს რაღაცა ბაზა და წარმოდგენა იგივე მათ კულტურაზე, მათ რაღაც ადაწესებზე, იმ ადამიანებზე, ვინც აი ამ რეგიონში ცხოვრობს. დიახ, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. არ ვიცი მე სხვა ფოტოგრაფების შემთხვევაში რა ხდება, მაგრამ ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეიძლება ახლოს მივიდე, გავიცნო ეს ადამიანები და ის გარემო, რომელშიც შემდეგ ვაპირებ მუშაობას. მე მაგალითად ახლა დავიწყე, კი რა დიდი ხანია მაინტერესებდა სამეგრელო კონკრეტულად და მიუხედავად იმისა, რომ ბევრჯერ ვარ სამეგრელოში ნამყოფი სხვადასხვა პროექტებით, ძირითადად გუნდთან, ადამიანებთან ერთად, აი ხლა ჩავედი მაგალითად და გადავწყვიტე და დავიარე მარტო მე სამეგრელო და აღმოვაჩინე, რომ ის ინფორმაცია, რაც აქამდე მქონდა, ძალიან ზედაპირული იყო და მე აღმოაჩინე ბევრად უფრო მეტი, ბევრად უფრო ახლოს და სიღრმეში შედიხარ და ხვდები, რომ თურმე გონია, რომ იცი, მაგრამ სინამდვილეში ბევრიც არაფერი არ იცი ამ რეგიონის შესახებ და კიდევ ბევრჯერ დავბრუნდები, ჯერა და უფრო კარგად გავაკეთე. Да, ჩვენს გაგვახარებთ ახალი ნამუშევრებით. ფოტოგრაფია, როგორც წესი, მით უმეტეს დოკუმენტალისტიკაში ეს ასოცირდება მარტო მუშაობასთან. აი, დამწყებ ფოტოგრაფებს როგორც რჩევა, ისე რომ ვუთხათ, აი რა სირთულეებს შეიძლება ისინი წააწყდნენ, როდესაც უცხო რეგიონში მუშაობენ? იცით რა ისთვის უნდა იყოს მზად? აი ეს მნიშვნელოვანია. საერთოდ იქ საკმაოდ რთული თემაა და ხშირად არის ხოლმე მეკითხებიან ხოლმე მეც ფილმაც დამწყებები ამ საკითხზე და ვფიქრობ, რომ ესეც თუ ისინი პროფესიაა, თქვათ ფოტოგრაფია, ფოტოგრაფიის ნაწილია ის, როგორ დაამყარო ადამიანებთან ურთიერთობა. ეს ადამიანები ძალიან კარგად გრძნობენ შენ დამოკიდებულებას. ის, რომ მხოლოდ კარგი კადრი დაიჭირო, არ უნდა იყოს გადამწყვეტი ფოტოგრაფი.
ამისთვის. Ამას ძალიან კარგად ხვდებიან მართლა ის ადამიანები და სწორედ თავად შენზეა დამოკიდებული რამდენად გაგიღებენ კარს და მიგიღებენ თავს. აი ხა თქვენ ჩემ იმ კითხვას განიცადეთ. ასე ტექნიკური მხარეც უნდა ახსენოთ, მახსოვს რომ თქვენ თვით რომ დიდი კამერა რაღაცნაირად ერთგვარ უხერხულობასაც ქმნისო და მე პატარა კამერით მუშაობ ყოველთვის მომწონს, იმიტომ რომ მათთვის ვისაც უღებთ არ არის ეს რაღაც და ხანდახან მართლა ისე ხდება ხოლმე ფოტოგრაფი ხანდახან ისე იმხელა კამერას ისე იხჭურვება რომ იმხელა ესეთი ძალიან კარგი გამოთქმაც არის ამაზე რომ ფოტოგრაფებისთვის რაღაც სახელმძღვანელოსავით რომ ამჩნევდი მაგრამ ნაკლებად გამჩნევდი კიდევ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ სხვა შეიძლება არ მუშაობთ აქტუალურ სოციალურ საკითხებზე და პროექტებზე ესე პირდაპირ და თქვენთვის რატო არ არის ეს საინტერესო ან შეიძლება ცდები არ იცი იცით რა შეასაქმე როდესაც მე ვიღებ რაღაცა რეგიონს ის რა ვიცი ყველაფერია იქ ადამიანებიც პროცესები რომელიც მიმდინარეობს აი მაგალითად მაღალმთიანი აჭარა რომელსაც მე ვიღებ იქაც ეს იგივე პროცესები მიმდინარეობს ნუ ამ წუთში რასაც დიდი ხანია უკვე ვიღებ და აი მთელი ზაფხულიც მის იქ გავატარე იმიტომ რომ ძალიან სწრაფად მიმდინარეობს ეს ცვლილებები, სოციალური იგივე. მაგალითად იცლება სოფლები, ხალხი გადადის ქალაქებში, იმიტომ რომ იქ პირობები რაც იქ არსებობს, მართლა ძალიან რთული ახალგაზრდებს განსაკუთრებით მოსთხოვო იქ იმ პირობებში. ბოლობოლ მათ უნდათ ზუსტად გახდნენ ნაწილი ცხოვრების და ეს შესაძლებლობები ნაკლებად არის იქ და დასაქმება რა თქმა უნდა როგორც ყველგან ახაც არის. Amitom meu pikro preset socialuri problem. Რა თქმა უნდა, კი, ეს აქტუალურია, იმიტომ რომ ჩვენ ამას ვხედავთ. იცით რა მაინტერესებს? თქვენ აწილობრივ თქვით ეს უკვე, მაგრამ ხშირად ბრუნდებით იქ, სადაც ხართ ნამყოფი. ეს მხოლოდ ის არის, რომ თქვენ უბრალოდ ამ ადამიანებთან უკვე ისეთი ურთიერთობები გიყალიბდებათ, რომ გენატრებათ მათ ასტუმრად ჩადიხართ, გინდათ ნახოთ ეს გამომეტყველება, ეს რაღაც საოცარი მათი გარემო, ისევ ისეთი დარჩა თუ შეიცვალა თუ რაღაც აი როგორც პროფესიონალ ფოტოხელოვანს რაღაც კონკრეტული მიზნები გაქვთ რომ დაბრუნდეთ იქ სადაც უკვე ნახოთ. დიახ, კონკრეტული მიზნები, იმიტომ რომ ეს არის ხანგრძლივი პროექტები, რომელსაც მიყვები, რა თქმა უნდა, ნუ არ მის საშუალება ნამდვილად არ მაქვს, მუდმივად ვიყოთ ორი სიამოვნებით და თითქმის მართლაც მიყვები და სწავლობ იმ გზას, იმ ცვლილებებს, რაც ხდება აი ამ რეგიონში, ამ ადგილას, იმ კონკრეტულ ადამიანებთან და მართლა ძალიან სწრაფად იცვლება ყველა. ფერი და ფოტოგრაფია ერთგვარი ისტორიის შექმნის საუკეთესო საშუალებაც არის. ასე რომ რაც მეტ დროს ატარებ დოკუმენტურ ფოტოგრაფიაში, მადგილას რაც მეტად გაქვს კავში, რაც უფრო ღრმად შეხვალ ამ ადამიანებთან ურთიერთობაში დაახლოს შეისწავლ იმ პრობლემებს თუ არაპრობლემებს და საერთოდ მათ ცხოვრებას უფრო მნიშვნელოვანია. თქვენ ასევე ასწავლით ფოტოგრაფიას, როგორც თბილისში, ასევე რეგიონში ადგილობრივ ახალგაზრდებს. აი საინტერესოა რა სხვა ობა არის, იგივე თქვა რა პრობლემებია უფრო იქ რა იკვეთება და ასევე აი თქვენ საი ამ პროცესში მათთან ურთიერთობის თუ სწავლობთ რამეს. დიახ, მე საერთოდ ძალიან ბევრს სწავლობ მათგან, არა მარტო ფოტოგრაფის მხრივ, ძალიან ბევრი რამ ვიღებ და ეს მე მაქვს ერთ-ერთი ესეთი პროექტი, რომელიც ქვია, სადაც ქვია სოფლის ფოტოკლუბები და უკვე ექვსჯერ განხორციელდა ეს პროექტი და მისი მიზანი იყო სწორედ ის, რომ რეგიონებში მცხოვრები ადამიანებისთვის და არა მარტო ახალგაზრდებისთვის, იმიტომ რომ აღმოაჩინე, რომ არა მარტო ახალგაზრდებს საინტერესებს ფოტოგრაფია, ქონოდათ შესაძლებლობა შეესწავლათ ფოტოგრაფია, როგორც ხელოვნების ერთ-ერთი დარგი, დაახლოებოდნენ უფრო სწორად ამის თქმა მინდა და გაეცნოთ, ყოფილიყვნენ თავადაც მონაწილეები ამ პროცესის. ჩვენ მაქვს ორგანიზაცია, ჩვენ ახლა გეგმავთ უკვე რომ თბილისში შევგავაკეთო სახელოსნო, რომელიც საშუალებას მომცემს, რომ აი ჩატარდეს ლექციები, შეხვედრები ფოტოგრაფიის დაინტერესებული ადამიანებისთვის და სხვათაშორის ერთ-ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც ქალ ფოტოგრაფებს მუშაობს და მათთან ერთად უკვე იგეგმება ასეთი ხანგრძლივი კურსები, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში და ესეც იქნება ერთ-ერთი კარგი საშუალება, განსაკუთრებით ვფიქრობ ხოლმე რეგიონებში, სადაც ძალიან ბევრი რამ მაკლია და აი როდესაც დავდივარ, ძალიან ბევრი ადამიანს ხედავ, რომელსაც უყვარ და აინტერესებს ფოტოგრაფია და მათ მართლაც ნაკლებად აქვს შესაძლებლობები, ვიდრე მაგალითად
დედაქალაქში მცხოვრებს. სხვა შეერს ქალი ფოტოგრაფები რადგან ახსენეთ თქვენ როცა დაიწყეთ ამ პროფესიაში, ისე მოღვაწეობა, არის ბევრი ქალი პროფესიონალ ფოტოგრაფი არ ყავდა. თქვენ იმ დროს რა იყო როგორი იყო ხალხის დამოკიდებულება და რა სირთულეებს აწყდებოდით? Იცით რა, ხალხს კი მე დავიწყე ძალიან მალე რედაქციაში მუშაობა, ესეთი გაზეთი არსებობდა დრიტა და მისი ფოტორეპორტიორი ხალხი და ქალი რეპორტიორები არ იყვნენ მაშინ. Ari, mi aras armici, șelba sa bat sarsi, dar mi aras pisar șem. Poate că iho, martla ci iho, ce pe este tam ochi de bule. Bat stumca mi veru, tu ce pisi o problemă. Anu, rame șem, hodri, mi torom mi italian am arhive, avi ce profesi, italian mi hoar. Ironul tu se vei bis. Ok, ai sun mati gagurul, bat mi curta holme, rato un da gigurte, star, rato tu e gerum, ho, mi torom, italian magari profesia, da. Anu, tu profesia gahta șem, dector, mi hoar, da, împrelot. Ai rost să calaci din gadi, eu tot mereu să sir tu lepsa, să-ți clebă, deci mi-tru, ar mă mit geni, chiar rost să gadi, chiar tu când sul sau roti mezeru, calaci ce am tu șrag, să are confortul izonat, dar old smirce nu e bune bași gavi. Ai bune bași gasul, las tana chlaus holme, cir de bavi, ca să mă să chlaus, da, chmare, ba, am hrăi rogorari holme, am denat ghe chmare, bia, am denat. Ai, Is martlat sau tsari adamiane pe romle mi cik tschorobe. Me martlat vera pus vera kavake. Ce sa mișnau kadrebs? Ai sa etot micir schome si tuit gamot kwa imdenat madlobeli var. Ma ti am sik etis am tavian ti guntpili damog ide bulovit. Me ar maxsu sara sode sik mkonota rame problema. Ultis ყველარი მზად რომ დაგეხმაროს გვერდში დაგიდგეს და მართლაც საოცარი ხალხი ცხოვრობს იქ. Თქვენ საოცარი ფოტოგრაფი ხართ და ძალიან მართლა ძალიან დამოკიდებულება განაპირობებს რა თქმა უნდა აუცილებლად რა თქმა უნდა და კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით აი ამ საოცარი ადამიანების გამცნობისთვის და აი ამ ემოციისთვის რომელსაც ჩვენ ვიღებთ თქვენი პორტრეტები და ჩვენი ფოტოები ჩვენ ძალიან გვიხარია ყოველთვის თქვენი სტუმრობა და ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ კიდევ გვესტუმრები სამეგრელოს ერთად მოგებით და მეც იმედი მაქვს რომ ახალ და ახალ სამეგრელოს აღმოვაჩენ კიდევ და კიდევ უფრო მოგვეცითმირობა რომ გაგვიზიარებთ ჩვენ და ჩვენს ტელემაყურებელს. გარწმუნებული ვარ რომ ასეც იქნება. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.